გამარჯობათ, მე ვარ თეონა ჩიხლაძე, 33 წლის. ყავს ოჯახი, მეუღლე და ორი შვილი. მიყვარს ჩემ ოჯახთან დროის გატარება, ჩემ შვილებთან ერთად გართობა. რა თქმა უნდა, როგორც ყველა მეოჯახეს მიყვარს შოპინგი, როგორც ყველა მეოჯახეს და როგორც ყველა ქალს მიყვარს შოპინგი. მიყვარს გართობა და ყველაფერი ლამაზი. ძალიან მიყვარს სიახლეები, სწორედ სიახლეებმა. Siahlebisadmi strafo mai zula, ciaurtuli gaui am tina sarceunu campania și radgan East Point iaris sacartuelos cartopis, da, vajtropis speroși. Ძალიან კეთრად და ხმამაღლა ნათქვამი ახალი სიტყვა და დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას ამ სიახლეებში და ვფიქრობ, რომ ჩემი იდეების რეალიზაციისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა იქნება East Point-ის მერის პოზიცია. Ძალიან აქტიური ვარ სოციალურ სფეროში, რაც საშუალებას მომცემს უფრო აქტიურად ვიურთიერთო East Point-ის მომხმარებლებთან. ასევე ძალიან მიყვარს ხალხთან პირადი ურთიერთობა და პირადი შეხვედრების შედეგადაც შევძლებ, რომ აქტიურად ვიურთიერთო East Point-ის მომხმარებლებთან და მათგანაც მივიღოთ ახალი იდეები, თუ მათი სურვილები, თუ შესაძლოა შესწორებებიც გარკვეული სახის. იმედი მაქვს მომეცემა ამის შესაძლებლობა და მომავალ შეხვედრაზე. East Point-ის მერის პოზიციაზე გვპირდებით ყველაზე ღიმილიან მომსახურე პერსონალს, ყველაზე მეტ ბრენდს, ყველაზე დიდ ფასდაკლებებს, ყველაზე გემოვნებიან მუსიკას, რომელსაც თქვენ შეარჩევთ ონლაინ ხმის მიცემით, ყველაზე ლამაზ ბამბის ნაყინებს, ყველაზე გემრიელ პოპკორნებს ჩვენს კინოთეატრებში, ყველაზე ლამაზ სადღესასწაულო გაფორმებებს, ყველაზე ორიგინალურ ივენთებს, სელფის კუთხეს, რომელშიც თქვენს მიერ შერჩეული ცნობილ ადამიანებთან შეხვედრა შეგეძლებათ და მათთან სელფების გადაღება. East Point-ის თანამშრომლებს კი ვპირდები ყოველთვიურად საუკეთესო თანამშრომლის გამოვლენას, რომელიც დაიკავებს მერის მოადგილის პოზიციას ერთი თვით. ყოველწლიურად გრანდიოზულ გალასაღამოზე საუკეთესო თანამშრომლების დაჯილდოვებას დაუვიწყარი პრიზებით. და East Point-ს კი ვპირდები წლის ბოლოს საუკეთესო ბრენდის წოდებას.